თვითონ გამოთქვეს თხოვნა მათმა თვითონ თანამშრომლებმა რომ უნდათ გასაუბრება ჩემთან რა ხდებოდა ხელფასების ამბავზე როგორც საერთო საქმეზე რა ხდება და შინაგანაწესი სულით და ვაკეთებ პირადად მაგათთან ერთად ჩამოვაყალიბე აღარ მიწერია რომელზე გაწყობთ გამოსვლა სამუშაოზე და რომელზე წასვლა ბათის შეთანხმებით დილის სმენა და საღამოს სმენა ურნებთან დაკავშირებით თანხები იყო გამოყოფილი როგორც მე ვიცი ურნების დადგმასთან დაკავშირებით და ჯერ არც ერთი ურნა არ არის ხო ძალიან ცუდი ინფორმაცია მოუწევთ და მოუწყლები ხართ ვიღაცას მე პირადად როგორც მოვედი აგერ ხვალ ვიცოდი მაგას რომ მომწევთ შეკითხვას რა მაინც რომ ვიცოდეთ დაგანახეთ უყურეთ ურნები რამდენი რაოდენობით წერია ჩამოწერილი ყველაზე რომ მოვედი პირველ რიგში მაგ თქვი რომ ურნები არ არის საკმარისი ზესტაფონში ამი რამდენი გინდათ რომ უთხარები და 150 წამი ურნა ამიტომ მე დავსვი ეს ისა საკითხი აკეთებთ ესე იგი შეძლების და უყურეთ რაც აღხომეთ ახლა მაძლევს ეს საკრებულო და ისა გამგეულო პროფესორი და უყიდულობ და ვაკეთებ დავგი 20-30 ურნა ვიყიდე 30 აქედან 6 შოროპანმა წაიღო თქონდით იმიტომ რომ იცით შოროპანში არის უნიკალური ძეგლი ძველი ძეგლში ხო იცით და ერთი კითხვაც მეზორებთან დაკავშირებით კი ბატონო მეზორებს მოუმატეთ სხვათა შორის 50 ლარი რამდენი აქვს მეზორებს მეზორებს ხონდა 180 ლარი გავუხდა 230 ლარი ამ ეტაპზე მაგრამ კიდევ ვაპირებ მე ძირითადად მოსულვარ და ბრძოლობ მაგაზე რომ ხელფასი მოემატოთ ამათ მაგრამ ეხლა რომ დამტკიცდება ახალი ბიუჯეტი ახალი კანონი და რაღაცეები ამ საერთოდ კონკრეტულად რა ხდება ახალი პრემიერ-მინისტრი მოდის ესენი მე მგონი პატარა აქციასავით ანუ თქვენთან რო შეხვედრა უნდა იმასთან დაკავშირებით ის რო გადაკეთეს თუ არა აპირებდნენ მაგრამ როგორც შეგვიცნობილია ესე უთხრეს რომ აქციის ვინ უთხრა ზღაპარი აი როგორც ეხლა ამან გოგონა თქვა რომ 700 ლარი აქვს იმას რომ ასეთი ამბავია მაგრამ და აღარ ჩატარდა მოვიყვანეთ ერთ-ერთი მაინც მეზორი რომ მეყვის რომ მეუთხარი რომ ამას გინდა არ არსებობს მე პირიქით რაზე მეჩხუბებ იცი თქვენ ნუ მიდიხართ სათითაოდ მარტო გამგებელთან ჯერ ვარ ჩვენი მაგაზე თქონდა კრებაზე ახლა მე უთხარი ჯერ არის ბრიგადირი თქვენი პრეტენზია თუ გაქვს რამე და ისეთ ვერ ვყიდავ ბრიგადირი არის სპეციალისტი ბრიგადირის ზემოდგას სპეციალისტის შემდეგ არის მოადგილე ერთი მეორე მერი არის პირადად მე ვარ მე არის გამგება თუ ვერ გადაგიწყვიტავ პირადად წაყვებით და გამგებელთან იქნება დეპუტატთან იქნება თუ საკრებულოს თავმჯდომარის სასაკუთრებო გავიკვირ ყველაფერს კი ბატონო როგორც ჩვენთვის ცნობილია მე არ ვამბობ ზუსტად კი არა მესმის კი როგორც ცნობილი არის თქვენ აწარმოებთ უკანონოდ ხეების მოჭრას და არის თუ არა თქვენზე საჩელი შეტანილი პროკურატურაში და მილიციაში კი გეტყვით თუ არის ვინა ზოგადად მაგას მიდამალავს რა ხდება მე ადრე ზამთარი იყო მე მოვედი 20 დეკემბერს 20 დეკემბერს დანიშნეს 20 დეკემბერიდან ახალი კანონი რა ძალიან ბევრი წერილები მოდიოდნენ და ხალხი გვეხვეწებოდა შეშა მინდაო მე მაგალითად ჩემი სამსახური არის დასუცება კეთილ მოწყობა და გამწვანება ჩემ მასში შედის რა ეს ჩემ სამსახურზე მიმდებარება ყველაფერი მე სადაც ინახავ ხეს განხმარ და რომელიც უშლის სხვა ხეზე მე მაგ უფლება მოჭრა დემას მაგრამ ადრე ასე იყო მე ვიგო აბა ისე დამაყენე საკუთრებსა თუ ვერ დავინახე ხმელიდან ნედლი არ გავარჩი ერთმანეთში ჭრიდი მაშობოდი რა ქვია ხეხავდი და მივქონდა იმ ხალხთან ვისაც ჰქონდათ მოთხოვნები მოგწონს მაგალითად იყო არის ხოლმე რომელიც არის განცხადებით და ხელისმოწერით არის სიტყვიერი ისიც არის რომ მაგალითად უნდა მოიჭრას ეს და მაგის ადგილზე დაიგოს სხვა საჩელი რაზე არის შეტანილი მე გეტყვით ერთი მოხდა იმაზე რომ იყო ნაძვისხე არ ვიცი ტუალეტი რომ არის ლინას ბაგის ქვემოთ სკოლასთან მომეც რაღაც გაუქმებული ტუალეტი და სუჩხუბია მაგალითად რომ დავანგრიოთ იქ არ შეიძლება ტუალეტი და მივახცეთ მაგას რომ ავიყანოთ ზემოთ და გავაკეთოთ და მიხედოს ვიღაცამ იყო გამხმარი ნაძვისხე წაქსევაზე იყო და დამირეკეს არ ვიცი გამგებლის მოადგილე დამირეკა მაშინ რომ წაქსევაზე არის და წარდებოდა მაშინ ხელისით რაღაცა ის რო იყო არი უნდა ჩატარებული იყოს ეს სამუშიც მეგონი რო ჩატარდა ხო და რო არ მოხდეს რამე იქცევა ხეოდა რაღაცა და კი ბატონო მეუთხარი გავგზავნე მე ხალხი მოიჭრა მაგრამ გამხმარი ხეს უყალაფერი დავასაწყობეთ იქ ვიღაცა ინტრიგანმა წავიდა და თქვა რომ გურმანმა 1000 ლარად გაკიდაო ეს შეშავო თუმეო სკებზე და რაღაცებზე უნდათო მოუვარდნენ არა მიჩილებს იმაში რა გუნების დაცვაში ჩამოვიდნენ ქუთაისიდან
და მითხრეს რა ხდება როგორ წავიყვანე ვანახი ისე გამხმარი წავიყვანე ეხლაც მითხრეს იქ არ გიტებ ხერხზე მაჯერე ყველაფერი თუ თავის ადგილზე აბა რა მოხდა შეკითხვა მივეცი ასეთი მე ამ ზესტაფონის მუნიციპალიტეტში და ამ რაიონში გვეკუთვნის თუ არა რომ არ ჩავთოთ ბუნების სამინისტრო ჩვენ განვაკეთოთ კი უესო თქვენი არისო თქვენ შეგიძლიათ ისიც მოჭრათ თუ შეესაბამება კანონს ოღონდ ჩვენო რა შემთხვევაში ვერევით ეს ვიც იშივლებს და იშივლებს ისეთმა ხალხმა რომლებსაც არ უნდათ მე რომ იმუშაო აქ და გაკეთეს საქმე საბუთი როგორია ეს საბუთი ვაკი საწავი ის ხეები დაჭერლები სად მივიტანე საბუთებმა ყველაფერი დაგერმინდეს საბუთი არ გაქვთ იმასთან დაკავშირებით რომ გამგეობიდან იყო ბრძანება რომ ეს ხე უნდა მოიჭრას ბრძანება იყო სიტყვიერი გეთამბე სიტყვიერი კი არის კი მაგ ვერ რო იქნება სასამართლო გამოიზარდებენ ის საჭირო და გააკეთებენ მაგაზე არ არის პრობლემა კარგით მაგასაც მე სიმაც სუდი ინფორმაცია კი არა მაგრამ მე ვიცი მე ვიყავი პირადად მოწმე თქვენი თავისუფალი ზონა ხო თავისუფალი ზონა რო იყო გამგეობაში და მითხრეს უბრალოდ ხალხი მოვიძე ვიღაცა მითხრეს აი თავისუფალი ზონაო იცოდე რომ არენდოო რატო თქვა აი ნახავ სადარიანო ყველანი შესულები იყავით ნაციონალისტებს იყავით იქა მოვიდა ბატონი თქვენ და ყოველთვის ვითანამშრომლობ არა მაქვს მე პრობლემა რა თქვენ სხვანაირად არ გამიგოთ გეფიცე